Migrantების ეფექტმა გადაიარა IT სექტორი 2024 წელს შემოსავლების მასშტაბურ ზრდას არ ელოდება. გასულ წლის ბუმის შემდეგ ბაზარზე მდგომარეობა დასტაბილურდა. რა ტენდენციებზე საუბრობს ერთ-ერთი ყველაზე მზარდი სექტორის წარმომადგენლები საქართველოში, როგორია პროგნოზები და რა უნდა გაკეთდეს სექტორში გრძელვადიან პერსპექტივაში დადებითი ტენდენციის შესანარჩუნებლად? ანუკა ჯოხაძე გვიერთდება და ის კითხვის, ანუკა გისმენთ. ინე 2024 წლის პირველ კვარტალში საქართველოს IT სექტორის შემოსავალი შემცირდა. საგადასახადო ბალანსის თანახმად პირველ კვარტალში IT სექტორის საგარეო შემოსავალმა 157.6 მეტრი მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 27%-ით, ანუ 94 მილიონი დოლარით ნაკლებია. გასული წელი სექტორისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეკორდული იყო. 2023 წელს IT სექტორის საგარეო შემოსავალმა 784 მილიონი დოლარი შეადგინა. სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მიმდინარე წელს ამ შედეგს ისინი არ ელოდებიან. Making Science Swift-ის კომერციული დირექტორი ამბობს, რომ წელს ერთეული კომპანიები ზრდას აჩვენებენ, თუმცა სექტორის ჭრილში შემოსავლების მიმართულებით ზრდის ნაცვლად უფრო მეტად სტაბილურობა შენარჩუნდება. ეს ბუმი, რომელიც იყო 2023 წელს, ძალიან ავიდა ზემოთ და დაახლოებით 800-900 მილიონ დოლარამდე იყო ქვეყანაში შემოსავალი. შესაბამისად, მოლოდინი ჰქონდა, რომ წელს ეს დაიწყდა დასტაბილურებას. დასტაბილურება გულისხმობს ჩვენ შემთხვევაში ასევე ოდნავ კლებას, რაც გახსენეთ, 20-25% ჩვენთვის იყო პროგნოზირებადი, რაც ზუსტად ისე მოხდა, როგორც ჩვენ ფიქრობდით. პროგნოზი ჩვენი არის სტაბილური, ჩვენ არ პროგნოზირებთ წელს ზრდას. მანდამაზედი რაოდენობით კი ჩვენ როგორც კომპანია Making Science Swift ვიზდებით და ჩვენი პროგნოზები ჩვენთან მიმართებაში არის პოზიტიური, ჩვენ ვაპირებთ გაზდას, მაგრამ ეს შეიძლება არ აისახოს ქვეყნის ამ ციფრებზე. შესაბამისად, სტაბილურობა არის ჩვენი პროგნოზი, ჩვენ შევინარჩუნებთ ამ დინამიკას. მიგრაციის ეფექტის შემცირებაზე საუბრობს Future Lab-ის მართველი პარტნიორი ირაკლი ქაშიბაძე, რომელიც ამბობს, რომ 2024 წლის პირველ კვარტალში სექტორის შემოსავლების შემცირება ძირითადად ამ ფაქტორით იყო განპირობებული. მისი შეფასებით, აუცილებელია საქართველო არა მხოლოდ სერვისის მიმწოდებელი ქვეყანა იყოს, არამედ ქვეყანაში ისეთი კომპანიების ხელის შეწყობა მოხდეს, რომლებიც თავად იქნებიან IT პროდუქტების შემქმნელები. IT სექტორი არის ეგრეთ წოდებული commodities, მას ახასიათებს მიგრაცია და შეიძლება რომ IT სპეციალისტების გარკვეული რაოდენობა, რომელიც საქართველოში მუშაობდა, გადავიდეს სხვა ქვეყანაში. და ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ქვეყანაში გარდა ამ მიმართულებისა და ამ მიმართულების ხელშეწყობის მოხდეს ეგრეთ წოდებული ინოვაციური კომპანიების განვითარება და ხელშეწყობა, რომელიც IT პროდუქტების შექმნაზე მუშაობენ და არა მხოლოდ მომსახურების მიწოდებაზე. ამ შემთხვევაში უფრო სტაბილური არის შემოსავალი ქვეყნის ჭრილში და ჩვენ თავს ასე ვთქვათ დავიცავთ იმისგან, რომ გარკვეული პოლიტიკური ეკონომიკური რეფორმების შედეგად მოხდეს ამ ხალხის მიგრაცია სხვა ქვეყნებში. სექტორში დასაქმებულთა რაოდენობაც ბოლო წლების განმავლობაში მზარდი ტენდენციით ხასიათდება. 2021 წლის ბოლოს ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორში 30.600 ადამიანი იყო დასაქმებული. ეს რიცხვი 2022 წელს ჯერ 19.000-მდე გაიზარდა, 2023 წლის ბოლოს კი 47.000-ს მიაღწია. თუმცა 2024 წლის პირველ კვარტალში დასაქმებულთა რაოდენობა 46.300-მდე შემცირდა. მადლობა ანუკა, IT სექტორში არსებული ვითარება ანუკა ჯოხაძემ შეაფასა.